მოგესალმებით მეგობრებო. ჩავაგეთ ბარგი ჩემთან ერთად, რომ წავიდეთ თბილისში. თბილისში მივდივარ სულ რაღაც 2 კვირით, ამიტომ ჩავაგეთ ჩემთან ერთად. მოდი პირველად დავიწყოთ შარვლებით. კიზაფხულია, მაგრამ შარვლები მაინც მიაქვს, მაგრამ 2-3 მაინც მჭირდება, დამჭირდება. რა არის ესეთი შარვალი, არ ვიგონებთ, რომ ძალიან თბილი არის. ეს არის კლასიკური ჩვეულებრივ თხელი შარვალი. ვაღებ ესეთ ულამაზეს ჯინსის შარვალს. და დაგანახებთ შორტიკებს. გავიდარე მაგ ესეთი ვარდისფერი შორტიკი. ყვავილებით მოხატული შორტიკი. აქვს შემოსაყვარული ესეთი ცისფერი შორტიკი. გულები ვარსკვლავით რაღაცები ახატია, ესეც მიმაქვს. ესეთი შავი შორტიკი. უმეტესი მიმაქვს ჯინსის შორტიკები, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. ესეთი შორტიკი. ეხლა გადავიდეთ, ნუ ტოპებზე, მოკლე მაიკებზე. რადგან არ მიყვარს ძალიან და მიმაქვს ესეთი ტოპი. ესეთი ტოპი. და ერთი ტოპი მიმაქვს, რომელიც ირეცხება და ეხლა ვერ გაჩვენებ. ნუ თეთრი არის რა, მოკლედ ჩვეულებრივი ტოპი არის. ეხლა გადავიდეთ, ნუ საროჭკებზე. როგორც იძახიან საროჭკები, რა ვიცი, ეგრე მეძახი მე. პერანგი მეგობრებო, ესეთი ვარდისფერი პერანგი მიმაქვს და ამნაირი ჩვეულებრივი თეთრი პერანგი, რომელიც ვერ ნახეთ ალბათ, ეგეც ირეცხება. ეხლა გადავიდეთ გრძელ მაიკებზე. მაგ ესეთი მიკი მაუსის, აქ მიკი მაუსს ახატე, უბრალოდ ამოტრიალებულა და მეძერება ამოტრიალება. ესეთი მაიკა. მიმაქვს ესეთი მაიკა და ეს არის ხალხო ჩემი საყვარელი მაიკა, იმიტომ რომ ნუ ამის გარშე არ შემიძლია უბრალოდ რა. ძალიან მიყვარს. და დამოწვა მიმაქვს ესეთი მხრებზე გადასული მაიკა. ნუ მე ტოპად არ მაქვს, ამიტომ ტოპად არ ვცვლი და რა ვიცი. კიდევ მიმაქვს ესეთი მაიკა, ჩვეულებრივი გრძელი. სახლის მაქვს ესეთი ჩვეულებრივი გრძელია, ესეთი და ესეთი, რა ვიცი, ესეთი ისენი აქვს მაიკა. ესეთი მაიკა მაქვს, ეს ალბათ ტოპად მოგეჩვენებათ, მაგრამ მე ტოპად არ მაქვს საერთოდ. მაქვს სადაც აი აქამდე და ტოპები აქამდეა, ხო ისეთ რა ვიცი. ესე ჩვეულებრივი ძალიან გრძელი მაიკა. აი წეღარ რო განახეთ, ხო იცი ვარდისფერი შორტი ძალიან უხდება მაგას თუ ესე ნუ შევიკეცე ნახეთ, ეს რო შეკეცილი ასე და ესე ჩამშრობილი რაღაცნაირად. ამას არ ქონა არ განახებთ. მაიკა არის ესეთი. კიდე არის ჩვეულებრივი ვარდისფერი და შავ მაიკა, ამიტომ მეტი არ მიმაქვს. ჯერ მე მაქვს კროქსები, ჩვეულებრივი თეთრი ბოტასები და შავი ბოტასები და თეთრი და შავი ბასაროჭკე, მეტი არაფერი. ახლა გაჩვენებ პაჭაბუჭე რაღაცებს, მე და დროში ჩავეტევი. ლაბუბუ, ჩემი ორცე ლაბუბუ კიდე იქით არის, მესამე. ჩემი პანწუკა სავარცხელი, დიდი რეზინა. წკაპები ყოველი შემთხვევისთვის. წვრილი რეზინები რა თქმა უნდა, თვეების გაკეთება რომ მომიდეს მაინც. წკაპი, დამტენი, კბილი ჟაგრისი და კბილი შოთკათ.